რამდენიმე წუთის წინ მედიასახლი კვირის პალიტრის განცხადება გავრცელდა. საქართველოს შინაგან საქმე და სამინისტროს ინფორმაციით 24 ნოემბერს ვაკისაბურთალოს პოლიციამ ყაჩაღობის ფარზე დააკავა არმაზ ხარძიანი. არმაზ ხარძიანი წერდა სხვადასხვა მედია საშუალებებისთვის, მათ შორის მედიასახლი პალიტრის ერთ-ერთ გაზეთში, ყველა სიახლეში, აქვეყნებდა ჟურნალისტურ მასალებს. გაზეთ ყველა სიახლის კოლექტივი არმაზ ხარძიანს იცნობს როგორც დადებით პიროვნებას და ნიჭიერ ჟურნალისტს. მედია პალიტრა დაელოდება გამოძიების შედეგებს და საჭიროების შემთხვევაში მომხდარზე კომენტარს გააკეთებს აღნიშნულია მედიასახლის განცხადებაში.